Με μηντά ისეთ ქვეყანაში ვიცხოვრო, სადაც ქალთაობლები არ იყვება. Მე მინდა ოდერებისგან თავისუფალ უნივერსიტეტში სწავლა. მე მინდა ვიცხოვრო ისეთ ქვეყანაში, სადაც ერთმანეთს უყვართ. მე მინდა ვიცხოვრო ისეთ ქვეყანაში, სადაც ადამიანები თავისი ფიზიკური ნაკლის გამო არ იჩაქრებიან. მე მინდა ისეთ ქვეყანაში ვიცხოვრო, სადაც სოციალურ ქსელებს არ მიბლოკავენ. მე მინდა ვიცხოვრო ისეთ ქვეყანაში, სადაც თბილი და ერგული ადამიანები არიან. მე მინდა ისეთ ქვეყანაში ვიცხოვრო, სადაც პირადი ცხოვრება ხელშეუხებელია. მინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც სამუშაო ადგილების დეფიციტი არ იქნება. მინდა ცხოვრობ და ისეთ სახელმწიფოში, სადაც ხელისუფლება დაუფინანსებს სოციალურად დაუცველ სტუდენტებს სწავლის გადაცემას. მინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრობა, სადაც ადგილობრივი თვითმმართველობები მოსწავლეებთან ურთიერთობენ.